წარსულში დაბრუნება რომ შეგეძლოთ ერთი დღით, რომელ დღეს აირჩევდით? ყველაზე ბანალური პასუხი გავცე? შეიძლება. კარგი, დიდგორის ბრძოლა ალბათ. ჩემთვის ყველაზე საინტერესო და ჩემთვის ყველაზე საყვარელი მოგონებაა დიდგორის ბრძოლა ალბათ. მაგრამ არაბანალური რო იყოს, ეგეც? ეგ მაშინ 1933 წელი. ნაცისტები გამოდიან ასპარეზზე და ჩემთვის საინტერესო ისტორიული პერიოდი 1933 წლიდან 1945 წლამდე. ნუ მანამდე შეიძლება 1939 წლიდან. საინტერესო პერიოდი იყო ზოგადად მე-20 საუკუნე. და ამ დღეების დაბრუნება რატომ გინდათ? იქ აღმოჩნდებოდით და ნახავდით საკუთარი თვალით? ზოგადად დიახ, ალბათ დიდგორის ბრძოლაში მონაწილეობის მიღების საშუალება რომ მქონოდა, ალბათ მანდ მივიღებდი მონაწილეობას. და რატომღაც ნაცისტები და გერმანია უბრალოდ ისტორიული თვალით დავაკვირდებოდი ახლოდან მაგ პროცესებს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო და ზოგადად ისტორიას გამარჯვებულები წერენ და ჩემი თვალითაც ვნახავდი რეალურად როგორ იყო ყველაფერი, ანუ რასაც არის დაწერილი, შეიძლება ყველაფერი ისე არ იყო, როგორც გერმანიის მიმართებაში არის და ჩემი აზრით საინტერესო იქნებოდა ისტორიული თვალით შემეფასებინა ყველაფერი.